რა ვქნა ბიჭო? საიდან ვიშოვო 12,000 ლარი? იცი რამდენი არის? 3500, 3500 და 5000. შენ რა გინდა ბიჭო გამაგებიე ბოლოს და ბოლოს, ა? სულ შარში რატო ყოფ თავს? თუ ტაქსაობ, იტაქსავე შეჩემა, რა იცი გმირობები და რაღაცეები რომ მომინდო. რომ მეხვიდე და უთხრა არ დაგიბრუნებს? ვისა ბიჭო? მურთაზასა? რას ამბობ? ძლივს დავათვე ურთიერთობა. ჯე ეგეც მაგარია რა, რო ადგა და მოკიდა ხელი და დაიტოვა რა თავისი იყო. რაგანაც რა ქნას ბიჭო? ყველა სიგარეტი ერთი შეფუთვისა არის. და სასმელს კიდე ყველას ერთნაირად აწერია, არაყიო. ნეტა ესენი მატყუებდნენ? იქნება არ არიან დისტრიბუტორები. ბიჭო, შენ რო რაღაცა მოგეპარა. ადგებოდი და დაადგებოდი სახლში? ო, მართალი ხარ. ო. მაგრამ ისე რო შემოგხედოს კაცმა, წიწილას გავხარ. და სად ეტევა აი ესეთი ამდენი ტვინი ამ პატარა თავში? შენ რომ მიყურე ძმაო, მედალზე მაქვს სკოლა დამთავრებული, იცი? ო. ო, ო. მაშინ მოდი ერთ გამოცანას გეტყვი, ამა თუ გამოიცნობ. დავაი. ხეზე ზის სამი დათვი. მივიდა მონადირე და ესროლა. რა მოგატყუე აბა? რა მომატყუე? რა და ორ დათვზე მეტსა ხე ვერ უძლებს. ჩამოტყდება. და სამ დათვს როგორ გაუძლებდა ლენჩო? მაგრამ რამე დათვება ბიჭო, რამე დათვება. ნეტა ზიზუმ არ დაიწყო მუშაობა? არა. იმ დღეს და მირეკა წუწუნებდა ბიჭო. მე რო შევედი მაშინდე იქცა ამერიკაო. ბიჭო, მამა შენს არ ექნება რამე გადადებული სოფელში? არა ბიჭო, არა, საიდან მამაჩემსა კაცო. მაგრამ მე ვიცი ვისაც ექნება. ვის? ძუძუსა. და რო თხოვ? არა, მერიდება მე რა, ვერ ვეტყვი. ბიჭო, მაშინ მამაშენს უთხარი რო თხოვს. ხო, აბა რა ვქნა ხო, სხვა გზა არა მაქვს, უნდა ვთხოვო, აბა. კაი, უნდა დაურეკო. მიდი, აბა დამარეკინე. ალო. ო, ტახი! რა შვები, აბა როგორა ხარ? კუსავითა ვარ, კუსავითა. კუსავით? ხო, ეხლა გამოყავი სახლიდანა თავი. მისმინე, რაღაცა საქმე მაქვს შენთანა. რა საქმე გაქვს? ხო მითხარი არ მომატყუოვო. ხო და არ გატყუებ. ფული მინდა 12,000. რამდენი? ბიჭო, ლარი თუ დოლარი? ლარი ბიჭო. არა მაქვს. და დოლარი? ჰეიმე, დოლარი საიდან უნდა მქონდეს კაცო? ორჯერ მაქვს ნანახი სულა. ძუძუს ვერ ეტყვი? ძუძუ გოჩასა შეიძლება გქონდეს, მაგრამ თამროი? ხუთჯერ დავპირდი რომ ცოლად მოიყვანდი და ხუთჯერვე მოვატყუე. მიდი ბიჭო, მე 6-ეთაც შეპირდი, რაც იქნება, იქნება. თუ მოგცა მოვიყვან, ხო, მოვიყვან, აბა რა ვქნა, მაგარ შარში ვარ და ერთი კვირით რომ მოვიყვანო არ შეიძლება? ჯანდაბას ერთ თვით მოიყვანეი, მიეჩვევი მაინცა. აი დედაშენი, ჩემანალაი, ორი კვირით მოიყვანეი და უკვე ამდენი წელია ერთად ვართ, ა? ანუ ეტყვი? ეტყვი, მაგრამ ვიზავე. მამა ძმა ხარ, ძმა. ბიჭო, მართლა უნდა მოიყვანო თამრო? და მართლა არ უნდა მას ესხოს? და რო გასესხოს? კარგი ეხლა რა, შენ ნუ არ დამიმატე ეხლა ახალი საფიქრალი. თქვენ რატო არ აჭამთ? მე რომ აჭმეცულა. ისე გემრიელად იცი ხომ ეჭამა რომ ტკბებით ყურებითა. მე რაღაცა გენდომებათ, ისე არ დამპატიჟებდით აი. მოიტა 30000 მას ესხი. სადა მაქვს 30000? 12000 მაქვს გადადებული ძლიფსა და რა ხო და 12 მას ესხი, კაკრას ეჭმიდა. მა 30-ო. 12 რომ ეთქო, არა მომცედი სამსა. აი ქიშო, შენ რა ხარ აი? ეს მას ესხიებ. გოგონა, ესა ფრეშ შაურმა როა მოუტანე გენაცვალე რა. აღარ მინდა ძლივსა ვჭამ, მესამესა ვჭამ უკვე კაცო. და ამ დროს წაუღე კაცო გაეხარდება. და ისა, რად გინდა 12000? ბიჭო, ტახი მახოს რაღაც პრობლემებია, გაიგე და ხო იცი მე არ დაგაღალატებ და მე მეხედა ყველაფერსა რა. კარგი რა, კარგი, მე ექვსეთ მეუნები უკვე მაგაცამ რა, შენ შვიდსა სხვა მოხავ მაინცა და რა არის ეხლა? ეხლა ეგ ხო, მაგრამ მას ესხიებ 12000-ს, შენ რად გინდა? არა, ვერა. აქ ვერა, ბახილები მინდა ვიყიდო რა. სოფელში დაურიგებ მეზობლებს, მადლია ბიჭო. იაგლახა. ო ძმა. როგორც კი დიდი ფული მიხსენეს, ხო, ეგრევე შენ გამახსენდი, გაიგე? და რამე თამაშები არის დღეს, ა? თამაშების მეტი რა არის, ძმა? უცებ ეხავე გეტყვი სამ თამაშს რაც ვიცი, თორე იმის მეტი რა არის? PSG მარსელი არის დღეს? ხო. არის ძმა კიდე სპორტინგი ბენფიკა და არის კიდე PSV ნაიმიგენი ძმა. ბოლოს რა თქვი? PSV ნაიმიგენი. დღეს არის ეგენი? კი, სამივე თამაში არის დღეს, ძმაო. მომისმინე რა უნდა გითხრა. 38 ლარი მაქვს, გაიგე? ხო და ისე რომ დავდოთ, რომ 12000 ლარი მოვიგოთ. შენ ჩემი ძმა ეგ ფული ჯიბეში ჩაიდე. შენ ისეთი ყისმათა ხარ, 500 ლარს მე დავდებ და მე მოგცემ მაგ მაყურს ძმაო რა. შენ პროსტო ანგარიშებით დამისვი. ვა. ო, ეგ მაგარია. ვინა და ვინა თქვი? თავში თუ ბოლოში? ბოლოში. ბოლოში PSV ნაიმიგენი ძმა. ნაიმიგენზე დავდოთ. ნაიმიგენზე? ხო. რაღაცა ქართულად ჟღერს, გაიგე? ეს ნაიმები ეგენი. მოდი ეხა მე შენ გეტყვი მაგარ რაღაცას ძმაო რა. შენ ანგარიშები მითხარ. საღამოს ჩემთან ავიდეთ. ხო. ლუდი, თევზი, სოსისი, მდოგვი, ძმაო, რაც უხდება ყველაფერს, მე დავითრევ. ყემალი? მწვანე წითელი რომელიც გინდა, ძმაო, ეს ავიღოთ, დავჯდეთ, თან ვისიამოვნოთ, თან ფულიც მოვიგო, ძმაო, და ესე გავატაროთ რა, კაი გემრიელი საღამო. ხო, ბაზარი არ არის, ბიჭო. მაგრამ შენთან რატო უნდა ავიდეთ? მე ამ ხელა სახლი ტყუილა მაქვს? ჩემთან ავიდეთ, გაიგე? შენ დადე და ყურება ჩემზე იყოს. შენთან კი ავიდეთ, მაგრამ ხო იცი სადაც ვცხოვრობთ? კი, როგორ არ ვიცი. და ის იქ იქნება? ვინა? აი ის ჩემისა რა, ხელებს თუ ესე უაზროდ იქნევს, თო? აა, ზიზუ? ხო, რა ვიცი, ზიზუა თუ ჯეი ოკოჩა მე რა ვიცი ძმაო, სახლში იქნება? არა, არა, არ იქნება სახლში, ეგ ამერიკაში წავიდა. ეგ მე დამწვარი ეგა. აა. ბაზარი არა ავიდეთ თო. წავედით მაშინ, წავედით. წავედით ძმაო. მე უნდა წავიტაქსაო, გაიგე და საღამოს გელოდები ჩემთანა. ბაზარია, მე დამტოვე რა სახლთან ეხლა. ხო, დაჯე, არ არის პრობლემა. გიაგლახა, არ არის პრობლემა, დაჯე. ბაზარი არა, გაიხარო. დე, დღეს PSG თამაშობს და შეიძლება მამასთან ერთად ვუყურო? არ ვიცი დედა, მოვიფიქრებ, კაი? კაი რა, თემური ბიძიამ წამიყვანოს. თემური ბიძია მუშაობს, დედა, რანაირად წაგიყვანს. მაშინ შენ წამიყვანე. ვნახოთ, ვნახოთ. მართლა? რანაირად? შერიგდით? დედა, როგორ ცხელა? კვერცხი ვიყიდე და მე მგონი მოხარშული მოვიტანე. მართლა ძალიან ცხელა. და მალე ვინ ერთი წყალი. უფ. დედა ამომცროს. ოი. რაო იმან სად წამიყვანეაო? მამასთან. და მერე რაო დედიკო? კაი რა დედა რა. არა გყავს შენ დედა. აგირია ხო ისევ ტვინი? გოგო, მამაშენს 28 წელი ვახდევინებდი ალიმენტს ისე რომ ვერაფერი ვერ გაიგო. ისე ეგრე მეხვეწებოდა შემირიგდიო, მაგრამ არ დამიმცირებია თავი. ანუ გინდა რომ მეც ეგრე მოვიქცე? კი. ამ სახლში ჯერ არის ქალი და მერე კაცი. გასაგებია? კაი. მომინდომა ბიჭმა თავის გვარზე დარჩენა. ჩემი დიდი ბებიიდან, ელეონორა ბანძავადან დაწყებული, შენით ანა ბანძავათი დამთავრებული, ვერც ერთთან ვერ იბატონა ვერც ერთმა კაცმა. აბა? ჩაჯექი დედიკო. ვა, შენა ხარ? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ, ბიჭო? არ მოგენატრე? გინდა ის ჩაგირთო, რა ქვია იმასა, ძაღლი და კურდღელი. არა. სად მედივართ ქარავშო და ქალო? სამსახურში. სამსახურში. ორთაჭალაში. კარგად დაფიქრდი. კი, ორთაჭალა, ზუსტად მახსოვს, ორთაჭალა. აი, წავიდეთ. და სად მუშაობ შენა? სახლებს ვალაგებ. და მერე ისა ბალღი? დამტოვებელი არავინ არ მყავს და თქვენ ხო არ დაიტოვებთ? არა, გოგო, რას ამბობ? მაშინაც რო დავიტოვე, იმდენი ვინერვიულე რომ და ისა რო რამე ვერ დამილაგებ? როდის? დღესა. სტუმრებს ველოდები, გაიგე, ფეხბურთს უნდა უყუროთ და აი კარგად რო დააწკრიალო, რა დაჯდება? გენერალური 150. 150. კი. ხო, არ იქნება ფულზე პრობლემა, კაცო, მოიგებს ნაიმიგენი. ესე იგი შევთანხმდით? კი, შევთანხმდით. ძალიან კაი. დინამო ვართ თელავში. რა ხართ? დინამო ვართ თელავში, თამაში გვაქვს. დინამოს რა. ხო, მერე? ხო და თამაში გვაქვს და ბიჭო, მოულოდნელად ეხა ვინ ელოდა და 4-0 არ მოგვიგეს? რას ამბობ, ბიჭო? ხო, ბიჭო, 4-0 მოგვიგეს და 4-0 რა ამბავია, ის არის ჰოკეია? ხო და ბიჭო, ეხა დამწუხრებულები ვართ რა 4-0 წავაგეთ და ავდივართ ეხა ავტობუსში უნდა ჩავჯდეთ და წამოვიდეთ თბილისში და მივდივარ ჩემი ჩანთით, მივდივარ ავტობუსისკენ, ჩვენი ავტობუსისკენ დამწუხრებული და ამ ჩვენ ავტობუსთან დგას პუტკულა კახელი ბავშვი. ხო. და ეს გაღიმებული სახით მიყურებს რა. ხო და ვიფიქრე ალბათ ან ის უნდა რა ქვია, ფოტო უნდა ჩემთან ან რაღაცა უნდა ჩემთან მეთქი და ფოტო? ხო რა არის. შენთანა? ხო, ბიჭო. ხო, მერე. ხო და მივედი ეხა მეც მომემზადე რაღაც და უცებ რასაც აქვია დანგრევა იყო არა? მეუბნება ეს ბავშვი. ხო და ვუთხარი ხო, დანგრევა იყო, დანგრევა მეთქი. ხო, თელავში სულ ესე გემართებათ ვიტყვი. აი მაგანაც მაგრა გითხრა რა, მაგრა. ჯიგრები არიან კახელები მიყვარს რა, ჯიგრები და. ბიჭო, ისე აი გიყურებ რა, გიყურებ და სადღაცა მყავხარ ნანახი. რამე კონცერტებზე გამოდიხარ? ბიჭო, საქართველოს ნაკრების ექიმი ვარ. რაში, ბიჭო? ფეხბურთში, ბიჭო. ფეხბურთში? აბა, რას გიყვები ამდენი ხანი? აა. ხო. და მოიცა,. ექიმი რაში უნდათ ბიჭო მაგათა? რო ირბენენ, გაოფლიანდებიან და არ გაცივდნენ მაგიტო? ხო, მაგიტო და კიდე უამრავი საქმეა იქ. ადვილი გონია და არ არის იქ. გასაგებია, გასაგებია. გინდა მაგარი წამალი გასწავლო? შენ? ხო. მიდი აბა. მიდი ჩაიწერე, ჩაიწერე. დავიმახსოვრებ, არ მინდა, მიდი. მრავალძარღვა ხო იცი? მრავალძარღვა ვიცი. მოკლედ, ეგ მრავალძარღვა უნდა გაატარო მაშინკაში, გაიგე? ოღონდ ძირიანათა. ხო. და მერე გადაიტანო 3 ლიტრიან ბანკაში და ყოველ დილითა უზმოზე უნდა აჭამო ყველა ფეხბურთელსა. ყველას. ხო, იცი როგორ გაკაჟდებიან? მართლა? მადლობას მეტყვი ძმაო. გავითვალისწინებ ძმაო მე მაგას. უეჭველი გავითვალისწინებ. ბრავო, მადლობა. იცი რა მართლა მაგარი წამალი არის. ხო. ხო. ბიჭო, სხვათა შორისა. ა. ჩემ ძმაკაცსაც ქვია ხოლმე კვარაცხელიას ფორმა. ვერიონსა. ხო? მეც მყავს ეგეთი ძმაკაცი, სულ კვარაცხელიას ფორმა აცვი. რა ქვია? ხვიჩა. ხვიჩა? ხო. ეგ ხვიჩა ის არის? ზურიკოზე ლამაზი როა? ხო, ეგ არის, ეგ არის, ხო. ზურიკოზე ლამაზი როა. ბიჭო. მაგის ავტოგრაფსა მომცემ? მარკერი გაქვს? როგორ არა მაქვს ბიჭო, კი. ხვიჩას ავტოგრაფი გინდა? გინდა, ხო. რა პრობლემაა, ძმაო? აუ, შენ გაიხარე, ბიჭო. ხო. კვარაც შენ გაიხარე. აჰა, შვიდიანიც. აუ, რა ჯიგარი ხარ, ბიჭო, ამას ვერიონს ვაჩუქებ, ბიჭო. აჩუქე, აჩუქე. შენ გენაცვალე რა, ძალიან მაგარია, ნახე. კაი დე, რას დამყვები, დაჯექი რა? რო დავჯდა დაგავწყდები და წახვალ. კაი რა, როდის დამიწყები ხარ? სულ. გეხვეწები, დაჯექი რა. ითამაშე, ითამაშე. ხო გინდა რომ მალე მოვრჩეთ და წავიდეთ. აწიე ფეხები, ფეხები აწიე. ცოტა ხანი დადები. შენ ხარ? რა. არა. გამარჯობა. გამარჯობა. იცნობთ თქვენ ერთმანეთს? კი. საიდან? მამასგან. აა. და აქ რას აკეთებ? სახლს ვალაგებ. და თვითონ სად არის ვაჟბატონი? მაღაზიაში გავიდა, სასმელი უნდა ამოვიტანოო. და თქვენ ვინ ხართ? მე ვინ ვარ, ხო? კაი, მოდი ეგ იმას კითხე, მაღაზიაში რო გავიდა სასმელების ამოსატანად, კარგი? წამოდი დედა, მალე მალე. აუ, მიდი რა, გთხოვ რა. გთხოვ რა, ერთი გოლი მინდა. მე სხვა არაფერს არ გთხოვ. ერთი გოლი მინდა ძმა, ერთი, მიდი. მიუხედავად დარტყმისა, მიუხედავად მოგერიებისა, უკვე მეორე მომენტში კვლავაც უყურადღებობა მიჩინა თავი მარსელის. მოგეწონა ლუდი? მარტივად მოახერხა დემბელემ. რა ლუდი, სამი წუთი არის დარჩენილი, რა ლუდი ხო არ მეხედავ. არა, მეტი არ მეზარება, კაცო. გავალ და მოვიტან, ორ წუთში მოვიტან. სად უნდა გახვიდე, რა გველუდება, ხო არ მეღადავები მართლა შენ? აუ, ერთი, გთხოვ რა. სიმულატორში არსებობს ძალიან მარტივად. მომენტი, როდესაც ოპონენტი ნებდება და კიდე გეიტანეს ბიჭო? აუ, 8-4-ია, 8-4-ია, ერთი გოლი მინდა. არ ღადაობ, 7-4 მართლა მე მოდის, მე მგონი გიჟი ეს ჩემისა ბიჭო. უეჭველი ძმაო, მაგრამ იმენა ეს ამ ერთს ვითხოვ რა, ამ ერთს ვითხოვ. გავა, ერთი გავა უეჭველი. ეს რო არ გავიდეს ძმა, გავგიჟდები მე. გავა უეჭველი რა ბიჭო. კარგით, ბიჭო, კარგით, ნუ ნერვიულობ, კაცო, ესეთი ნერვიულობაც არ შეიძლება. 9-4 დამთავრდება ეს თამაში. აუ, მიდი რა. მიდი. პენალი! პენალია! პენალია! ძაღლის შვილი მიყვა თუ პენალი არის. ხელი ავიღო უეჭველი იმენა კაშის ხელზე მოხვდა. იმას ვერ. წელს დამიკროლი პასი. მე აბა გაგე. მე უეჭველი დადებული არის. უეჭველი დადებული არის მეთქი გეუბნები ძმაო. გაგო! მე თავისა გაგო ბიჭო! უეჭველი მე რა შენ ფული ნახე. ასე დადოცემი მე. აქ ახ ერთი წამით ეხა. აი ხა ეს დაატყვევს, მაიმე და აცინებს. აი იქ დაატყვევს მარჯვნივ. იზება! გრძელი გამორბენი აქვს სლოვაკეთს მიდი? მეკარეს. მიდი! არაზუსტად ურტყამს, კარს აცილო ვიტინია. ხო გითხარით, აცინებს მე. მეკარე არავითარი შანსი ცხადია ვიკარიოს არ კიდე კაი ის 31 ლარი არ დავდო თორე ხო წავაგებდი. ცდება პორტუგალიელი მაესტრო. მტაცებელი რომ ჩაუსაფრდება თავის მსხვერპლს, ეგრე მიდიოდა ბურთამდე ვიტინია. აბა თქვენი აზრით რამდენი ექნება გლახაკიას წნევა? დაწერეთ კომენტარებში. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი.